ჩვენ ახლა მოგეხსენებათ ხალხს ვეძებთ ფაქტობრივად ყველა ვაკანტურ ადგილას და ყველა ადგილი ვაკანტურია ამ წუთის მოცემულობით. გაგებით რომ ჩვენ ვისაც იცნობთ, ანუ პოლიტიკოსები, ვინც პარლამენტში ვიყავით, ამ არჩევნებში მონაწილეობას არც ერთი არ ვაპირებთ პირადად. გაგებით რომ არ ვიქნებით ჩვენ სიებში და სადღაც, მაგრამ ვეძებთ ახალ ადამიანებს იმის მიხედვით თუ რომელ რაიონში ვინ გამოჩნდება, იმიტომ რომ სადაც არავინ არ გამოჩნდება, თქვათ და არ იქნება ინტერესი რომ ვიღაც ადამიანებს რომ მე მინდა ვიბრძოლო გირჩის სახელით საკრებულოში შესასრულებლად, რაც ნიშნავს რომ შენ უნდა მოიპოვო შენი მუნიციპალიტეტის დაახლოებით უხეშად რო ვთქვათ 5% ხმების. და თუ 5%-იანი ხარდაჭერის შემთხვევაში ერთი ადამიანი შევა საკრებულოში ჩვენი. თუ უფრო მეტი იქნება 10 თუ იქნება 8 თუ იქნება შეიძლება 2 შევიდეს, 10+ თუ იქნება შეიძლება 3 შევიდეს. მოკლედ ჩვენ ერთის მხრივ ძალიან ველოდებით რომ ჩვენი ძვირფასი ოპოზიციონერები არ მიიღებენ მონაწილეობას ამ არჩევნებში. იმ გაგებით რომ ამ შემთხვევაში ფაქტობრივად ყველა რაიონში ჩდება შანსი რომ ახალი ადამიანები შევიყვანოთ, მაგრამ თუ მიიღებენ, თუ იგივე აი ყველაზე ცუდი სცენარი, როდესაც მთელი წელს გააცდენენ ზაფხულამდე მივლენ ისე რომ არაფერზე არ შეთანხმდებიან. ყველა რაიონში ეყოლებათ ყველაზე ღირსეული საკუთარი წარმომადგენლები, რომელიც იციან რომ ერთ ერთი ვერ გაიმარჯვებს. ერთმანეთს არ დაუთმობენ, ერთმანეთს არ მოელაპარაკებიან, არ დაჯდებიან ამ თემაზე გასარჩევად და სალაპარაკოდ. ეს არის ყველაზე ცუდი სცენარი, მაგრამ ამ ყველაზე ცუდი სცენარის შემთხვევაშიც ჩემი აზრით არსებობს შანსი, რომ ნორმალურმა ადამიანებმა, ვინც ფიქრობთ, რომ წელში ამოვიდა ხოცების და ნაცების ხმის გაგონება მარტო საკრებულოში, იმიტომ რომ განსაკუთრებით რეგიონებში ჩანს ის, რომ არსებობს ორი პარტია, ხოცები და ნაცები. ანუ ეს ჩანს და თითქოს იქ სხვა არავინ არ არსებობს, მაგრამ მოგეხსენებათ ქვეყანაში მესამე პარტიაც არსებობს, ჩვენ ვართ და დანარჩენი ამ რაღაცისგან, ხოცებისგან და ნაცებისგან დამოუკიდებლად მე მგონი ვიმსახურებთ იმას, რომ რაც შეიძლება მეტ რაიონში არსებობდეს დამოუკიდებელი სხვა ადამიანები, რომლებიც უბრალოდ არ არიან ამ ბინძურ თამაში გარეული, არ არიან შემჩნეული უდიდესი პერიოდის განმავლობაში შეთანხმებებში, ერთმანეთთან დალაგებებში და ამ მაიმუნობაში, ამიტომ გამოგვეხმაურეთ, გამოთქვით თქვენი ამბიციები, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენს გარშემო სივრცე შეცვალოთ, ჩვენ ვეცდებით დაგეხმაროთ. თუ დავინახეთ, რომ ადამიანი ნორმალური ადამიანია, ვეცდებით რომ მას კვირაში ერთხელ გადაცემა ქონდეს. მაგალითად ახლა გვინდა რომ სხვადასხვა ისეთ რეგიონებში, სადაც უკვე ვიცით რომ დადასტურებულად ვაპირებთ მონაწილეობის მიღებას, იქ ჩვენი წარმომადგენლებისთვის დრო გამოვყოთ ეთერში. მივცეთ ამ ხალხს საშუალება თავის ამომრჩევლებს დაელაპარაკონ და რაღაცა პოლიტიკური დისკუსია წამოიწყონ საკუთარი რეგიონების მიხედვით. ჩვენთვისაც არის ამოცანა რომ სწორი ადამიანი ვიპოვოთ და ჩვენი გულშემატკივრები ვინც ხართ სხვადასხვა ადგილებში, თქვენთვისაც კარგი ამოცანა იქნება, რომ ვიღაცა ჩვენიანი ხალხი ყავდეს საკრებულოებში. ბევრი საკითხია ისეთი, როდესაც ადამიანებს რეგიონებში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების დახმარება ჭირდებათ. მაგრამ ამ თვითმმართველობის ორგანოებში შესვლა მარტივი ამბავი არ არის. შესვლა გაგებით, რომ ვიღაც ადამიანი მართლა ყავდეს ისეთი, ვისაც ჩემი დახმარება შეუძლია და თან ამის სურვილი აქვს. მოდი ერთმანეთს დავეხმაროთ სათანადო ადამიანის პოვნაში. დახმარება ნიშნავს იმას, რომ ურჩიო ვიღაცას, აი დაელაპარაკო, რაღაც გააბედინო, ნაბიჯი გადაარქმევინო. დაეხმარო იმ რაღაც ტექნიკური სიის შექმნაში, რაც საჭიროა მინიმუმ თითო რაიონში, რომ შენი წარმომადგენლები დარეგისტრირდნენ. წარმოვიდგინო პირობითად რაღაცა სათანადო კამპანია შენი იმისთვის, რა ქვია, კონკრეტული მუნიციპალიტეტისთვის, რეგიონისთვის. და რაღაცნაირად გვინდა რომ პოლიტიკაში შესასვლელი და პოლიტიკის დასაწყები გზა შევთავაზოთ ბევრ ადამიანს, რომელსაც ვერ წარმოუდგენია პირობითად ზის სადღაც რომელიღაც რეგიონში თავისთვის უყურებს ახლა ამ გადაცემას და ვერ წარმოუდგენია რომ რომელიღაცა პარტიაში შეიძლება კრიშა არ დაჭირდეს იმისთვის, რომ რაღაცაში მიიღოს მონაწილეობა. ამიტომ ასეთი ადამიანების პოვნაში დახმარება გვჭირდება, გვინდა რაც უფრო მეტი ადგილი იქნება შევსებული ჩვენი წარმომადგენლებით, ის იყოს შევსებული, მაგრამ თქვენს გარეშე უბრალოდ ეს ამბავი არ გამოვა.